შეხვედრის შედეგად გაკეთებული შეფასებები. მიუხედავად კომპანიის ძალისხმევისა, ზედმიწევნით შესრულდა შრომის უსაფრთხოების ნორმები, ამ კონკრეტულ შემთხვევაში ტრაგედიის თავიდან აცილება ვერ მოხერხდა. ასე გამოეხმაურა საქნახშირი ტრაგედიას, რომელიც ტყიბულში მინდელის შახტაში კომპანიის ვარაუდით გვირაბის გვერდითი ქანების ჩამოშლის შედეგად წარმოქმნილი ჰაერის დარტყმითი ტალღის გავრცელებამ გამოიწვია. შედეგად კომპანიის 6 თანამშრომელი ადგილზე გარდაიცვალა, ხოლო 3-მა დაზიანება მიიღო. ამ დროისთვის ადგილზე ტრაგედიის მიზეზებს რამდენიმე სამსახური მათ შორის ჯანდაცვის სამინისტროს, შრომის ინსპექტორებისა და ეკონომიკის სამინისტროს ტექნიკური ზედამხედველობის სააგენტოს წარმომადგენლები. სტუმართან ერთად ვისაუბრებთ თემაზე, რაც შრომის უსაფრთხოებას უკავშირდება. მიხეილ კორძახია, დამსაქმებელთა ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი. გვერდდება. მოგესალმებით, ბატონო მიხეილ. ძალიან მძიმე შედეგი დადგა, მორიგი, თუ გადავხედავთ ბოლო წლების სტატისტიკას, ესეთი შემთხვევები უფრო ხშირად ხდება 2017 წელსაც გქონდა ეს ასეთი შემთხვევები. რეალურად თქვენი აზრით რაშია პრობლემა, რატომ ვერ ხერხდება, რომ ქვეყანაში შრომის უსაფრთხოება იყოს სათანადოდ დაცული, თუ ეს შესაძლებელია? მოგესალმებით და ვისარგებლოთ შემთხვევით, უსამძიმებ ოჯახის წევრებს ამ მძიმე ტრაგედიას და მთლიანად საქართველოს. შეიძლება ითქვას, რომ მორიგი, ტრაგიკული შემთხვევის მოწმენი ვართ ყველანი და ამ შემთხვევაში ალბათ სავარაუდოდ ეხლა მაინც გვმართებს სიღრმისეული ანალიზის გაკეთება იმისი, თუ რა მოცემულობა არის და რა კონკრეტული წინაპირობები უძღვის მსგავს ტრაგიკულ შემთხვევებს. ალბათ დღეს მაინც შეიძლება რომ ვთქვათ, ყველა მხარე დაინტერესებულმა მხარემ და პირველ რიგში ხელისუფლებამ დაიწყოს ამ კუთხით სიღრმისეული კვლევა, არა კონკრეტულად ვთქვათ ამ უბედური შემთხვევას, არამედ ზოგადად, ვინაიდან ტრადიცია, სამწუხარო ტრადიცია ყოველწლიური თითქმის მსგავს სფეროში, მსგავსი თქვათ შედეგების მოტანეს. ალბათ ამ შემთხვევაში მიუხედავად იმისა, რომ მხარეებს მიაჩნდათ, რომ რეგულაციები იქნებოდა გამოსავალი ამ ნაწილში და ამასთან მინდა რომ დავამატო, რომ ამ სფეროში, რომელიც მომეტებული საფრთხის სფეროს წარმოადგენს, ეს საქმიანობა დიდი ხანია რეგულაციები არსებობს, დიდი ხანია კონტროლი არსებობს, იგივე თქვენ ახსენეთ ეკონომიკის სამინისტროს ქვეშ არსებული ტექნიკური ზედამხედველობის სამსახურის მეშვეობით და ალბათ ეს არის ერთადერთი ჯერჯერობით, რაც შეიძლება რა თქმა უნდა ძალიან შორს ვართ ახლა იმ დასკვნიდან, რომ ვთქვათ რა მოხდა რეალურად, მაგრამ სავარაუდოდ, როდესაც ესე ზოგადად საუბრობთ, ალბათ უნდა იყოს საერთო ანალიტიკური მონახაზი გაკეთებული კონკრეტულად ასეთი მსგავსი იდენტიფიცირებული საქმიანობის ნაწილში წინაპირობების თაობაზე, თუ რა მოცემულობა გაგვაჩნია და რა იქნება ამის. ჯანდაცვის სამინისტრომ განაცხადა, რომ მათ ცოტა ხნის წინ შეამოწმეს ეს მაღარო და იქ გარკვეული დარღვევები აღმოაჩინეს, რაზეც მისცეს შენიშვნა, მათ გამოასწორეს ეს შენიშვნა, თუმცა საბოლოოდ ასეთი შედეგი მაინც დადგა. რამდენად ეფექტიანია ასეთი მექანიზმი? რითი შეიძლება ჩანაცვლდეს? თქვენ აღნიშნეთ, რომ რაღაც გარკვეული ერთიანი მიდგომა და კონცეფციურად სწორი ანალიზი არსებობდეს, თუმცა ფაქტია, რომ წლიდან წლამდე ესეთი შემთხვევები მაინც ხდება. ესეც ჩვენ საქმე გვაქვს ამ შემთხვევაში სპეციფიკურ, ძალზე კონკრეტულ, ასე ვთქვათ, საქმიანობაზე. როგორც მაგალითად იგივე ჭიათურის შემთხვევაში, რომელიც 2-4 დღის წინ მსგავსი, ასე ვთქვათ, ტრაგიკული შემთხვევა იყო და დღეს, ამიტომ ამ კუთხით ალბათ ცალკე განხილვის თემა უნდა იყოს, საკმაოდ მაღალ დონეზე და საკმაოდ სერიოზული ანალიზის კვალობაზე. და მიუხედავად მით უმეტეს იმას ვთქვათ მონაცემების, მე არ ვიცოდი ამის შესახებ, თუ კი ვთქვათ იგივე ჯანდაცვის სტრუქტურასაც მქონია აღნიშნული, ასე ვთქვათ, მითითებები და მისი გამოსწორებაც მომხდარა ამ ნაწილში. ეს იმას ნიშნავს, რომ სავარაუდოდ ეს ღონისძიებები არ არის საკმარისი. ცხადია, არ არის საკმარისი და არა მხოლოდ ღონისძიებები, არამედ შესაძლებელია ვიფიქროთ კიდევ უფრო ცოტა გლობალურ თემატიკაზეც, რომ თუ კი გავითვალისწინებთ იმ რეგიონს, რა რეგიონის ახლა სოციალურად საკმაოდ, ასე ვთქვათ, ნაკლებად განვითარებული ამ კუთხით ეკონომიკურად და სოციალურად მძიმე რეგიონი, ამ ნაწილში ალბათ სერიოზული შეიძლება სახელმწიფო პროგრამების, ასე ვთქვათ, ინიცირება იქნებოდეს აქ საჭირო იმ კუთხით, რომ ახალი
შესაძლებლობები გამოუჩნდეს მოსახლეობას. თქვენ რეალურად ამბობთ იმას, რომ შეფასდეს რამდენად დიდია სოციალური და ეკონომიკური ეფექტი ამ კონკრეტული საქმიანობის რაც არის ტყიბულში, ვთქვათ, მაღაროში, იმისთვის, რომ ვთქვათ, ეს ადამიანები რეალურად სხვა მიმართულებით დასაქმდნენ და აღარ იყოს ამხელა რისკი სახელმწიფოს. შესაძლებელია ეს იყოს ერთ-ერთი ალტერნატივა იმას გამოსავლისა, როდესაც და რა თქმა უნდა აუცილებლად კონკრეტულ ამ ბიზნესთან ვთქვათ მუშაობა იმ ნაწილში, რომ ვთქვათ გავიგოთ რეალური შესაძლებლობები მომავალში მაქსიმალურად ვთქვათ იმას მაინც მივახციოთ, რომ განსაზღვროთ შესაძლებელია თუ არა რაიმე ასე ვთქვათ მსგავსი ტრაგიკული შემთხვევების ვთქვათ თავიდან აცილება. მიუხედავად იმისა, რომ ეს სფეროა, სადაც რატომაც არის მომეტებული საფრთხე მსოფლიოში, ეს სფეროა, სადაც ყველაზე მაღალი რისკიანი, ერთ-ერთი მაღალი რისკიანი ასე ვთქვათ საქმიანობა, პროფესიული საქმიანობა, მაგრამ მიუხედავად ამისა ეს ინდუსტრია მუშაობს სოფლიოში და ჩვენთანაც და ამ ნაწილში არის ალბათ სხვა ქვეყნები მეტნაკლებად და უკეთესად ახერხებენ რო შრომის უსაფრთხოება დაიცვან ამ ნაწილში, რატომ ვერ ახერხებს ქართველი დამსაქმებელი? ამიტომაც ვიძახით, რომ რა თქმა უნდა წინაპირობები, მოცემულობები იმ სხვა ქვეყნებში ზოგადად როცა ვსაუბრობთ, რა თქმა უნდა არის ნეგატიურები, არის პოზიტიური, ასე ვთქვათ, მაჩვენებლები წმინდა სტატისტიკური და ვთქვათ მდგომარეობის. ამიტომ არის ეს კარგად გასაანალიზებელი, ოღონდ სპეციალისტებთან მე არ ვარ, რა თქმა უნდა, ამ სფეროს სპეციალისტი, მაგრამ ანალიზებელი იმ კუთხით, რომ რა მოცემულობა გააჩნია სხვა ქვეყნებს, რა სოციალურ-ეკონომიკური ასე ვთქვათ გარემოში არის მათ შორის, რა ასე ვთქვათ ეკონომიკური პარამეტრები არის ამ სექტორში კონკრეტულად და საქართველოს რეალობიდან გამომდინარე არის თუ არა ძალიან ბევრი ასე ვთქვათ შეფასებით ნაწილი იყოს, მაგალითად რენტაბელობის საკითხი, მაგალითად ვთქვათ ალტერნატივების ამ მოსახლეობასთან დაკავშირებით, მაგალითად ვთქვათ იგივე ამ ბიზნესის გარკვეული მოდიფიცირების, ან თუნდაც ვთქვათ ის ტრადიციული მიდგომა, რომ ვთქვათ არ ვიცი, რამდენი ასე ვთქვათ საჭირო იქნება იმ კუთხით ძალისხმევა და მექანიზმები, რომ ვთქვათ მაქსიმალურად ვიყოთ დაზღვეული მსგავს მაღალი რისკის საწარმოებში, რომ როგორც მინიმუმ ასე ვთქვათ ფატალური შემთხვევა არ მოხდეს. ანუ ეს არის ესეთი ფართო სპექტრად გასაშლელი. თქვენ კვლავ შორს ხართ, როგორც აქამდე ვისოდით თქვენი პოზიცია იმას რისკან, რომ კანონმდებლობა, რომელიც ახლახანს მიიღო პარლამენტმა შრომის უსაფრთხოების შესახებ, ძირეულად შეცვლის სიტუაციას ამ მიმართულებით. სამწუხაროა ეს ფაქტი, რომ სამწუხაროდ ის მოლოდინი, რომელსაც ვთქვათ საუბრობთ ჩვენ, რომ მხოლოდ სანქციების, მხოლოდ კანონში და რეგულაციების ხარჯზე, რომ ასე ვთქვათ, ესე მიამეტური დამოკიდებულება გააჩნია მამანს, რომ რაიმე ასე ვთქვათ სარგებელს მოგვიტანს, ეს შეუძლებელია, ვინაიდან კიდევ ერთხელ ასე ვთქვათ ვადასტურებთ, რომ ამ სფეროში რეგულაციები არსებობს და ხვალეც იქნება. ანუ ეს არ ნიშნავს იმას, რომ მხოლოდ ეს არის ერთადერთი და უებარი ასე ვთქვათ საშუალება იმისი, რომ ასეთი ფაქტები არ მოხდეს. ამიტომ კიდევ ერთხელ ალბათ იმედოვნებ, რომ ვთქვათ ეხლა მაინც შეძლებს ხელისუფლება და სხვა მონაწილეები იმ კუთხით, რომ სიღრმისეულად მოახდინონ ანალიზი თუ რა შეიძლება გაკეთდეს. ჩვენც თქვენთან ერთად დაველოდებით, რა თქმა უნდა, ტრაგედიის მიზეზებს რა დადგინდება. დიდი მადლობა. გორზახია დამსაქმებელთა ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი გახლდათ ჩვენი სტუმარი. მინდერის მაღაროში დაზარალებულებისა და გარდაცვლილების ოჯახებს ზარალი მაქსიმალურად მოკლე დროში აუნაზღაურდებათ. ამის შესახებ სადაზღვევო კომპანია Global Benefits Georgia's გენერალურმა დირექტორმა განაცხადა. ნინო კობახიძის ინფორმაციით